მოკლედ ვმუშაობთ ბატონი დანიელის სკოლის პროექტზე. რა უნდა გავაკეთოთ დე? რა უნდა გავაკეთოთ? სახლი, ხო? ხო. ხო და ვნახოთ რა გამოვა. დანიელი საწოლს აკეთებს. დააკრე უკვე. კარგია დე. ის მაგას დააკრე უკვე. ჯერ აქ იმას ქენი და მერე დააკრობ ამას დე. Because I already ran out. აა მართლა? ხო. კაი და კარგი წავედი ეხლა დავეხმარები დანიელს და ვნახოთ, პროცესში განახებთ ყველაფერს. რაღაცა უკვე გავაკეთეთ. დანიელ, ანახე დედი, იქ რა შედე, ანახე საწოლი ანახე დე. მგონი ასე ვერ დაინახავენ. გამოწიე დედი. გამოიტანე დე. ვანახოთ კარგად. საწოლი, ესე იგი კიბეები დანიელმა ბატონმა მოიფიქრა ეს საწოლი. კიბეები მოიფიქრა. ახლა განახებ. დანიელმა შოკში ვარ და ახლა ამასაც გავაკეთებ და მოკლედ. Oh, I closed it. დახურე? ვაუ. Look, I closed it. Oh. და მოკლედ დანარჩენს მერე განახებთ. It's ახლა შეღებაზე გადავედით. Take the paint. და ნახეთ რა ამაზია. ესე იგი ეს კიბეები როგორ გააკეთა, აი შოკში ვარ რა დანიელმა. ოჯა. I'm done. ალაგება, მე რომ დავალაგო. ოჯა, ახლა გვერდებზეც დე. Oh yeah. უკვე მოვრჩით. მე განათებაზე ვმუშაობ, რომ დანიელმა აქ არ არის, მოკლედ დედა რა ქვია დამავწვდ. დანიელ რა ქვია იმას? ჭახი არ გვაქვს, იქით არის მარტო და მოკლედ განათებაზე ვმუშაობ, რომ ბატონმა დანიელმა დაინახოს ყველაფერი, ახლა ბრილიანტებს აკრავს და მოვრჩით ყველაფერს, ანუ მთლიანად გაჩვენებთ დღის შუქზე, უფრო კარგად რომ დაინახოთ, მაგრამ ახლა ელემენტარულად რაღაცებს დაინახავთ. ტადამ! ეს მთელი იყო? ნელა დედი. ბრილიანტებს აკრავს ბატონი. ტადამ! მოგწონს დე? კი. მაგრამ მუშაობ. მოკლედ, კმაყოფილი ვარ საერთო შედეგით. მადლიერი ვარ და ბედნიერი. ტუ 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 ტუ. ვაუ, რა მაგარია. მოგწონს დე? ეს რა ეს კიბეები რა მაგრა მოიფიქრე დანიელ. ესე ავწიოთ და შევიხედოთ ვინ მოდის. ვნახ, ო, კატა და ძაღლი მოდის. რა მაგრა მოიფიქრე კიბეები. მაგარი ხარ. მაგრები ვართ. ჰაი ფაი.